არ გრაფიკული დიზაინერი, პრინციპში უკვე გრაფიკული დიზაინით მარტო არ ვარ დაკავებული. მთელი რაღაცა ვიზუალური კომუნიკაციის სფეროთი ვარ საბოლოო ჯამში გადახედოთ ჩემ კარიერას დაკავებული. ანუ თავიდან დავიწყე როგორც გრაფიკული დიზაინერი, ძალიან პატარაობიდან და ფოტოშოპის სწავლა დავიწყე, ანუ ჩემთვის უფრო ეს გასართობი იყო, ნამდვილად ამით ვერთობოდი, რაღაც მე ისე მოხდა რომ მარტივ დაკვეთებს ვაკეთებდი, რაღაც შავ სამუშაოებს, რაღაც მე აეწყო რაღაცნაირად და უბრალოდ მოუყევი ამ სფეროში. ანუ რეალურად ამ მიმართულებით განათლება მე არ მაქვს მიღებული, თვითნასწავლია. და პრინციპში იმ პერიოდში კიდე უფრო რთული იყო ამ მიმართულებით განათლების მიღება საქართველოში. მაგრამ ანუ მე ვარ პრინციპში ამის მაგალითი და ანუ მინდა გითხრათ ის, რომ თქვენც შეგიძლიათ ძალიან კარგად თქვენით მიიღოთ განათლება. ანუ ამ კურსის პლუსი არის ის, რომ რაღაცეებზე, რასაც მე მაგალითად ძალიან დიდი დრო დამჭირდა, რომ გამერკვია და ჩემით მისულიყავ, ამ ყველაფერს მე გადმოგცემთ მაქსიმალურად, როგორც შემიძლია. რაღაც ხო შეიძლება სუბიექტური იყოს, ეს იქნება მე გასწავლით ამ კურს რაღაც ჩემი გამოცდილების მიხედვით და აუცილებელი არ არის, რომ ზუსტად გადაიღოთ ეს მოდელი. ანუ ისეთი რაღაცა გრაფიკულ დიზაინთან მუშაობა, რომ თქვენით რაღაც მარტო რაღაც კონკრეტულად კი არ უნდა იმუშაოთ, რაღაცა თქვენით როგორი გზებით გაგიმარტივდებათ და რომელიც უფრო მოგეწონებათ, თქვენითაც უნდა აითვისოთ, ანუ პირდაპირ არ უნდა მიყვეთ. ანუ მიმუშავია თავიდან პრინტ დიზაინი დავიწყე და რაღაც ვაკეთებდი პატარა, ჯერ გაზეთში მუშაობდი მე, რაღაც თორბო ორგანიზაციებში ბუკლეტებს, ბროშურებს ვაკეთებდი, პლაკატებს, ლიფლეტებს, ესეთ რაღაცებს. მე ვიყავი ჟურნალი ანაბეჭდის, არ ვიცი თუ არა, თავარი დიზაინერი. მე რაღაც ბევრ სარეკლამო სააგენტოებში ვიმუშავებ, ძირითადად მუშაობდი გრაფიკული დიზაინის მიმართულებით და მე დავინტერესდი უკვე ინტერფეისის დიზაინით და ინტერფეისით, იმიტომ რომ ხა როგორც იცით, ბეჭდური მედია ისეთი რაღაცა არის, რაც ძალიან მალე აღარ იქნება აქტუალური, იმიტომ რომ ჯერ დრო რაც გადის, სულ უფრო და უფრო ნაკლები ბეჭდური პროდუქცია ხრჩება და ინფორმაციასაც ნაკლებად ვიღებთ ბეჭდური მედიით და ალბათ რაღაც ეტაპის მერე საერთოდ ბეჭდური მედია იქნება უფრო რაღაცა ისეთი სპეციფიური სფერო, ანუ რაღაცეები ბეჭდური პროდუქცია თუ გამოიცემა, ალბათ იმიტომ რომ აი აქცენტი იქნება, ხაზი იქნება გასმული, რომ ბეჭდურია. ძალიან საინტერესო არის ბეჭდურ მედიასთან მუშაობა და როდესაც ნაბეჭდური პროდუქციაზე მუშაობთ კომპიუტერის დახმარებით, ან ბევრი რაღაც არის გასათვალისწინებელი ძალიან. იმიტომ რეალურად ჩვენ ვაკეთებთ რაღაცას ციფრულად და ამის ტრანსფორმაცია უნდა მოვახდინოთ ფიზიკურ სამყაროში. ხო და ამისთვის ბევრი რაღაც უნდა გავითვალისწინოთ, რომ იქ მანქანებია, რომელიც სხვა ფერთა გამაზე მუშაობენ, მაგალითად სმიკი არის ესეთი კომპიუტერში RGB-ში ხედავ. ანუ ეგ ზოგისის კინეული თემა არის. ხო, ანუ აქ უნდა გადავიდეს და ბევრი პროცედურები რაც უნდა გაიარო. ანუ შესაბამისად იმის გარდა რომ რაღაც დიზაინის ცოდნას მოითხოვს, ასევე რაღაც ტექნიკური ცოდნაც უნდა გქონდეს, რომ გამამდადო ფაილი დასაბეჭდოს. რაც პრინციპში არაფერი განსაკუთრებული არ არის. ჩვეულებრივად ერთხელ ვისწავლი, გაერკვევი და მერე ნუ სულ გეცოდინებ. თუ რაღაც ვებ დიზაინისთვის მუშაობ, ან რაღაცას აკეთებ ინტერნეტისთვის, ვებისთვის, უბრალოდ მაშინ ამ ხრივ გაცილებით მარტივადაა სიტუაცია, იმიტომ რომ ფაილს რაც აკეთებ და როგორც უყურებ კომპიუტერში, ზუსტად იგივე იქნება, როგორც კი სეივს დააჭერ იმ ეტაპიდან უკვე გამზადებული არის დასაბეჭდა. ანუ პრინციპში ამით მინდა გითხრათ ის, რომ პოლიგრაფიულ დიზაინს ახლა რო გავივლით და რო გავივლით ამ მომენტებსაც ჩათვალეთ, რომ ძალიან დიდი ნაწილი გეცოდინებათ ასევე ვების მომენტის, იმიტომ რომ იქ თალკი არაფერს არ ითვალისწინებ. დიზაინი იქაც დიზაინია და აქაც შეიძლება ცოტა სპეციფიკა სხვადასხვა იყოს უბრალოდ. ანუ მე გადავედი ინტერფეისის დიზაინში, მოკლედ დავინტერესდი ამითი. თავიდან უფრო რაღაც ინტერფეისით ვებგვერდებით ვიყავი დაინტერესებული. მე რაღაც უფრო ჩაუღრმავდიან ინტერფეისს, გავარჩიე კარგად თავის ტექნიკური დეტალები, ხარ შეგაწყენთ ამითი. მე ახლა ვცდილობ რაღაც უფრო UX დიზაინსკენ გადავინაცვლო, კიდე ესეც ავითვისო. ეს არის UX დიზაინი არის უკვე როდესაც ისე აკეთებ პროდუქტს, რომ ითვალისწინებ მოხმარებლის გამოცდილებას, ანუ რა გამოცდილებასაც შეიძლება პროდუქტის კეთებისას. ამის გარდა ასევე, ანუ ამჟამად ესე ოფისში არსად არ მუშაობ, ვარ ფრილენსერი, სხვადასხვა პროექტებზე ვმუშაობ სხვადასხვა კომპანიებისთვის.
ბოლოს სამსახური ესეთი რაც იყო ჩემი იყო National Geographic-ი, არტ ედიტორი ვიყავი მან. დიზაინის გარდა ასევე ვასწავლიდი საქართველოს უნივერსიტეტში მაგალითად ახალ მედია ტექნოლოგიებს, ახლა აღარ ვასწავლი ამას და ონლაინ კომუნიკაციებს. ასევე, რა ვიცი, ვარ DJ-ი კიდე, ხანდახან ხდები ხან აღარ დაანკრე, უკვე ხომ და თმეკნება რა მე იმენთი აოცრება დაგვატიჟებ ყველას. ანუ ეს არის ჩემი გამოცდილება. ეხლა უცებ რაღაც რამოდენიმე ნამუშევარი შევყარდა და შეგიძლიათ შეხედოთ. ეს არის მაგალითად კაზინო ვაჭაროსთან თუ გინახიათ ეს ფასადის გაფორმება. ანუ რაც ესე დაკვეთა სხვა არ მქონია არასდროს. ძალიან დიდი ხნის წინ გავაკეთე, რაც საკმაოდ პატარა იყო. მივიღე ამ კედრის გაფორმების დაკვეთა და გადაწყვიტე რომ გამეკეთებინ შემოგვიანდა ხუთში. ანუ კაზინო ვაჭაროსაც ადრეც გავუკეთე რაღაც აქამდე და ის იყო რაც ესე საინტერესოდ მოხდა ამ სამწუხაროდ არ ჩავდა ის ფასად. ანუ უნდა გამეკეთებინა ბანერი და რო ფიქრობთ რა უნდა გავუკეთებინა ეს დამკვეთი ვინც იყო ჩემი რაც მელაპარაკებოდა რაც და მეუბნებოდა რომ ძალიან მომწონს ჩვენ მაგიდაო წინ რაც გვაქვს. თუმცა პირდაპირ შეგვიძლია მაგიდა გადავიღოთ თქო და რაც ბაროკოს სტილში მაგიდა იყო და იმის დეტალებით ავაწყეთ რაღაცა დიზაინი, რა ეს ოქროსფერი ფეხები ქონდა და ამაზე რაც ადამიანები იყო გამოსახული, აი ცოტა რენესანსულ სტილში თუ რა და მე რაც ბაროკოულია. და ესაც ოქროსფერი გავაკეთეთ და ეს სტილი იყო და მე შემდეგი დაკვეთა რომ ავიღე, ისევ მაგ სტილში ავიღე და ეს სხვა რაღაც სხვა ფონი ავიღე, ფანტანი, ტრევის ფანტანის ფონია და ტიტანები ავიღე და აქ ჩავსვი ამ ბოძების უკან, ვითომ უჭირავთ ეს ის რა. ასე გამეფორმებინა. ეს რაღაც ლოგო გავაკეთე საახალწო ფართი იყო ტყვარზე ესეთი კლუბიანის და უკრავდი თან. თან ეს ლოგო გავაკეთე საახალწო. ეს არის ტყებლების კომპანია. და ლოგო არის ტყებლების კომპანია. ეს რაღაც ადრე გავაკეთე, უკეთებდი annual report საქართველოს ბანკს. არ მიწკინოთ. ეს არის. ეს პანგერზე ეს პოსტერი გავაკეთე და ცოგენძისთვის ხელი დავხატე. ანუ ხელი დავწერე ყველაფერს და შეგდიათ არაფერი. და ის გავაკეთე. ეს ჯეულობის სარეკლამო კამპანია არის. ანუ მაგალითად ამ კამპანიისთვის ყველაფერი მე მოვიფიქრე, სლოგანიც მე მოვიფიქრე, კონცეფციაც მე მოვიფიქრე, დიზაინიც მე შევასრულე. ასე რომ ამბოლოს უფრო ანუ რეალურად უფრო მომწონს და დაკავებული ანუ მით რომ ზოგადი კონცეფცია შევუმშავ, ვიდრე პრინციპში კონკრეტულად რომელიმე ხო ანუ რომ კონკრეტულად ანუ ესე პრინციპში გადახედო ჩემ მუშაობას და ჩემ კარიერას რა ანუ კონკრეტულად არც ერთ მიმართულებას ბოლომდე არ ვაკავი რა აი ილუსტრაციებს ან ფონტების კეთებას ან ლოგოების კეთებას მაგრამ ყველაფერს შევეხე ფაქტობრივად რაც გრაფიკულ დიზაინში იყო და შესაბამისად უფრო ზოგადი რაღაცების შეჩვენა მომწონს რა ანუ ეს იდეა იყო შეზავების ნუ იდეას ხვდებით ხო ალბათ მარტივიაც ეს რაღაც გაზეთი გამოსულიყო და არ გამოვიდა, მაგრამ რაც გავუკეთე შრიფტი ამ გაზეთზე. ამ შრიფტი რა, უბრალოდ ეს დასახელება, ლოგოტიპი. ჩვენ შრიფტი არ გამიკეთებთ დასახელება. ეს არის ეს ლოგოტიპი გავუკეთე. და ერთი კინო დოკუმენტალისტი არის სტეფან ტოლცი და საქართველოსზე გაქვს სამი დოკუმენტური ფილმი გადაღებული და ბოქსეთი გამოდიოდა DVD და მაგისთვის გავუკეთე. ეს რაღაც ადრე აქაც მე უკრავდი ფარტის ივენთი იყო რაღაც კაფე გალერეში. აი ესე არ გინდა. ესე ძალიან ადრე ფარტის ლოგო გავაკეთეთ და ჩემ მეგობარს ქონა ჟურნალი მე განახებთ, ონლაინ ჟურნალი გავაკეთეთ და ამ ჟურნალის ფარტი. ეს შრიფტიც მე გავაკეთეთ, ჯანმრთელად მე დავხატე. ეს რუმსი რო არის ინტერიერის დიზაინის კომპანია თუ იცით მათ გავუკეთე ლოგო ჭადრაკის დაფისთვის. ეს ჩემი მეგობრის ვინილის ეს არის რა ქვია, დიზაინი, შეფუთვის დიზაინი არის. ვინილი, ფირფიტის. არა, ვის? ამიკო, Mother Moon ქვია ალბომს და რაღაცას კერძის და მთვარის. ამიკო იქნება ალბათ. ჰიპ-ჰოპ. ხო, ეს. ეს რა ჟურნალი იყო ინგლისურზე გამოდიოდა საქართველოსზე და ის პირველმის არტ რედაქტორი ვიყავი და ეს რაც ლეიუთებიანი. ეს National Geographic-ის გავუკეთე, იმის რეკლამა აპის National Geographic-ის. ეს რაღაც ჩემთვის გავაკეთე, ესეც რაც შევწუმშავდი, ესეც ფარტის პოსტერი ანუ. ეს ვების დიზაინი ადრე.
ესეც რაც საკაბელს უნდა გამკეთებინა ლოგო ეს უბრალოდ ვიმაინა ჩემთვის ეს ჩემი მეგობარი ხსნა დიზაინის ან უნდა გაიყიდა სხვა სხვა ნაკეთობები და იმისთვის ხო ეს ეს ჟურნალის ლოგო არის ეს ჟურნალის ლოგო რომელიც გესაუბრებოდით მოდით ეს ჟურნალიც ნახოთ ანუ არამედ დაიხურა უკვე და რა ჩვენ რაც ეს ანუ მოხდი დარჩენილი ხომ ჩვენ რაღაც გაკეთება გვინდოდა ამ იდეაში ავაწყეთ ისე როგორც შეუულებრივი მაგალითად პრინტ ჟურნალი ანუ გათვალისწინებული იყო იმისთვისაც კი რომ დაბეჭდილი იყო და მე ავტვირთეთ ესე პლატფორმაზე რომელსაც ქვია issue ეს არის პირველი ნომერი სულ ორი ნომრის გამოცემა მოახერხეთ ანუ ჩვენს ბოსტავით მსგავს დიზაინს შევეცდები ანუ ეს თემატი ხალხს გადავახტებდა. ანუ იდეა ჟურნალი იყო ორიენტირებული რაღაც ვიზუალზე და ვიზუალურ ხელოვნებაზე ძირითადად. ტექსტები ნაკლებად იყო, იმიტომ რომ ჩავთვალეთ რომ ნაკლებად წაიკითხავდა ხალხი ინტერნეტში. და რაღაც საინტერესო გამოცდილება იყო ჩემთვისაც, იმიტომ რომ რაღაც თუ მაინტერესებდა რომ მაგალითად რომ დაეუკავშირდე საერთაშორისო არტისტებს და როთხოვნის ნამუშევრები დასაბეჭდათ, ან რაც გამოსაკუთრებულად, როგორი გამოგეხმაურებინა პრინციპში, ყველას ვისაც დაუკავშირდით, თითქმის ყველა თავის თავს მოგვაწოდა. და მოკლედ ნუ ყველა გამოგვიგზავნა თავის ნამუშევრები. რაღაც, ну, მაგრამ შრომა იდეაში ძალიან ბევრი იყო, ანაზღაურებას არ ვიღებდი თამაში არავინ და ну, სამხრეთ სადა რთული იყო, მაგრამ რაც ორი ნომრის გამოშვება მოახერხეთ, ეს იყო პირველი ნომერი. ეს მეორე გამოცემა. მაგარი ერთის ასოციაცია არტისტი. სახელი რამის აბრივატურა. აა, აბრივატურა, ხო, დამავიწყდა მეთქო. ანუ სახელი იყო, რაც მე და ჩემმა მეგობრებმა, რაცას ხუმრობით მოიფიქრეთ ეგეთ რაცა we are sweet. და რა თავიდან ის ვფიქრობთ, მაგრამ მე რაღაცა ძალიან ის მოგვეჩვენა. ძალიან კბილი სახელი მოგვეჩვენა და მე გადავწყვეტეთ რომ ანუ რაღაც ბევრი აღარც ვიფიქრე და პირდაპირ ამის აბრივატურა გავაკეთე და თან იდეურათაც შეიკრა და თან ვოზიც კიდე რაც საინტერესოა რაღაცა ის წარსულის აი ეს მაგალითად ეს თეატრი არის ძალიან დიდ ტილოებზე ხატავს რობოტებს და დონატებს ანუ ეს ფრაზა განჟღერდა მეოც საუკუნის დასაწყისში ინდროინდო მედიაში გაზეთში და ამითი ამ გაზეთის რედაქტორი ამღეს რედაქტორმა აღნიშნა რომ ერთი გამოსახულებით შეიძლება გამოსახო რაღაცა კომპლექსური იდეა რომელიც გამოსახათო შეიძლება დაგჭირდეს მაგალითად 1000 სიტყვა ეს იმ დროს იდეაში გათვალის ნახსენები იყო ფოტოგრაფიისთვის, იმიტომ რომ რაღაც ფოტოგრაფიის ხელოვნება განვითარდა უკვე გაზეთებში გამოდიოდა ფოტო რაღაც ამის ფოტო სწავლა აღნიშნავს, მაგრამ პრინციპში ეს ფრაზა ძალიან კარგად ერგება ასევე გრაფიკულ დიზაინს. იმიტომ რომ მიზანი პრინციპში ეს არის გრაფიკული დიზაინი. თვითონ ეს სფერო არის ვიზუალური კომუნიკაციის სფერო. სადაც ეს კომუნიკაცია დგება ძირითადად გამოსახულებით და ტექსტის კომბინირებით. ან შეიძლება მარტო ტექსტი იყოს, ან მარტო გამოსახულება, ეს არის გამორიცხული. ეს სფერო, რადგან ძირითადად კომუნიკაციის სფერო არის ყველაფერი ძალიან ორგანიზებული და ლოგიკური, ხო შესაბამისად გრაფიკული დიზაინიც. ანუ გრაფიკული დიზაინის ნიმუში ყოველთვის აუცილებლად ატარებს რაღაცა მესიჯს. და პირველი მიზანი ეს არის. უბრალოდ, ანუ message graphical design-ის გარეშე შეიძლება გადმოვცეთ. შეგვიძლია ავიღოთ მაგალითად 10 მეტრიან ბანერზე, ვიმეთი დავწეროთ ჩვენი კონცეფცია Word-ში მაგალითად და გავოსახოთ ბანერზე. მაგრამ ნუ არ იქნება ეს საინტერესო, ჯერზეთი გამორჩეული არ იქნება, მეორეთი ასახმელად დართული იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტექსტი იქნება. და ამიტომ არის graphical design-ის საჭირო, რა, რომ ეს რაღაცა ჩვენი message-ები გადმოვცეთ ლამაზად, გამორჩეულად, კრეატიულად. და რაც თავარია ორგანიზებულად, რადგანაც ეს მესიჯად მნიშვნელოვანი ნაწილი აუცილებლად გრაფიკული დიზაინის ნიმუში უნდა იყოს ძალიან კონკრეტული. და მაგალითად ამითი განსხვავდება ხელოვნებისგან, იმიტომ რომ ხელოვნების ნიმუში
ასევე პრინციპი ვიზუალური ხელოვნება შეიძლება ჩაითვალოს როგორც ვიზუალური კომუნიკაცია. უბრალოდ ეს არ არის საერთოდ კონკრეტული. ანუ ხელოვნების ნიმუში და შეიძლება უბრალოდ აცესტეტური წყობა გამოიწვიოს შენში. ან რა კითხები გააჩინოს პირიქით. მაც კარგია, მაგრამ ამითი აბსოლუტურად განსხვავდება გრაფიკული დიზაინისგან. თვითონ ეს პრობლემა რომელსაც გრაფიკული დიზაინი ჭრის, ასე რომ ვთქვა, არსებობს ძალიან დიდი ხანი. მაგალითად 30000 წლის წინ შოვეს გამოქვაბულებ, ჩვენთათაღრიცხვამდე 30000 შოვეს გამოქვაბულებში ნაპოვნი ნახატები, მეცნიერება აღმოაჩინეს, რომ არა უბრალოდ ნახატებია, არამედ არის რაღაცა ინფორმაცია. და ეს იყო იმ ხალხის კომუნიკაციის საშუალება. ზოგი იყო რაღაც ჩვეულებრივი უბრალო კომუნიკაცია, ზოგი ნადირობა სასახავდა, ზოგი რაღაც იმდროინდელ რიტუალებს, მაგრამ თავარი და ყველა საინტერესო არის ის, რომ რეალურად დაიხატა იმისთვის, რომ რაღაც კომუნიკაცია მოეხდინათ ერთმანეთში. ანუ თვითონ სიტყვა უბრალოდ ჩამოყალიბდა დამკვიდრდა უფრო სწორედ მეოცე საუკუნის სოციალურ წლებში. მაგრამ პრინციპში ძალიან დიდი ხანი არსებობს ეს პრობლემები, რაც გრაფიკული დიზაინი ეხმარება და უბრალოდ ესე თალკე ამისთვის ადამიანი არ იყო გამოყოფილი და ამასაც გავვილით საკონტექსტს. ანუ ეხა მაგალითად ეს ძველი ეგვიპტური პაპირუსი ძალიან კარგად ასახავს, უფრო სწორედ ძალიან კარგად შეგვიძლია ჩავთვალოთ გრაფიკული დიზაინის ნიმუშები და ძალიან გავს თანამედროვე გრაფიკული დიზაინის ნიმუშები, იმიტომ ძალიან ოსტატურად და ლამაზად კომბინირებული არის ტექსტი და ვიზუალი, რაც ეხლა ხდება ხოლმე ძირითადად გრაფიკულ დიზაინში. გრაფიკულ დიზაინში ძალიან დიდი რევოლუცია მოახდინა საბეჭდო პრესმა. ანუ აქამდეც როგორც ჩანს ძალიან დიდი ხანი არსებობს ეს სფერო, დამწერლობაც გრაფიკული დიზაინია და ეს ვითარდებოდა, ზოგადად კომუნიკაცია დიდი ხანია არსებობდა, მაგრამ რაც შეიქმნა ეს ბეჭდვაც დამკვიდრდა ბეჭდვის ტექნოლოგია, გრაფიკული დიზაინის ნიმუშები ძალიან გაიზარდა. და ნუ თავიდან რეალურად ინდუსტრიული რევოლუციის მერე, როდესაც კომპანიების რაოდენობაც გაიზარდა, ზოგადად რაღაცა ეკონომიკურადაც განვითარდა ქვეყნები, ძალიან ბევრი სხვადასხვა ორგანიზაციები აღმოჩნდა და ამ ორგანიზაციებს ერთმანეთთან რაღაცნაირად გამოყოფა უნდათ და უფრო საჭიროება გახდა რაღაც გრაფიკული ორიგინალური გრაფიკული დიზაინი. ეს მაგალითად არის მე-19 საუკუნის პოსტერები და თანმიმდევრობით გამოგებული სიძველიდან სიახლეამდე და რაღაც ეტყობა, რომ ეს მაგალითად ძველი პოსტერია, თითქმის ერთ წელს შეადახატული გამოსახულებაც არ არის. ეს არის მაგალითად ძალიან საინტერესო, რომ უამრავი სხვადასხვა შრიფტი არის ერთმანეთში შერეული. ну да видите полушмага ну врач дизайнер его это вырабатывает ну гачния рис рисс ну ехо субъектурат хтуба ну а вот როგორ საზღვრავთ როგორ და ისთვის არის ანუ ზამბე როგორ ექსპერტ ანუ მაგალითად საინტერესო იყო ის რომ სანამ რაღაცა ის იმპრესიონიზმამდე და ექსპრესიონიზმ მამდე სანამ მივიდოდა ხელოვნება, ძირითადად ხელოვნება ასახავდა გარშემო, ჩვენს გარშემო სამყაროს. და ამით უფრო იკვეთებოდა გრაფიკულ დიზაინთან, იმიტომ რომ მაგალითად ეხლა E60-ის კაპელა არის სულ რაღაცა ინფორმაცია რა, შეიძლება რაღაც, არ ვიცი, გაიდლაინი დავარქვათ ადამიანის შექმნის თუ 3-4-ის თუ არ ვიცი, ისი გაიდლაინი უხეშად რო თქვა, რაც ან კომიქსი. ანუ პირდაპირ რაღაცა გადმოცემს ინფორმაციას და ანუ ხელოვნება ძირითადად იყო უმეტესი ადამიანის ისტორიის უმეტესი ნაწილი ერთად იყო ფუნქციონალური. ანუ იმის გარდა რომ ხელოვნების ნიმუში იყო, ბატონო? ხო, ამბოს გიყვებოდა და ანუ რაღაც ფუნქციონალური იყო ასევე იმ ხრივ, რომ ისეთ რაღაცებს უკეთებოდა, მაგალითად ეკლესიაში რაღაც ამსახველი კადრი, ან ვიღაცა თავის პორტრეტს ახატინებდა, იმიტომ რომ ეს დამახსოვრებოდა, ან რაღაცა ისტორია ისახებოდა, ან მაგალითად რაღაცა ნიფტი იყო რაღაც ჭურჭელი მაგალითად და ამის გაფორმებისთვის, ანუ ესეც ფუნქციონალური იყო, მაინც ეს ჭურჭელისთვის კეთდება. მაგრამ მერე მოხდა ისეთი რაღაც, მერე გამოჩნდა ნუ ექსპრესიონიზმი ჯერ, ანუ ცოტა უკვე დაიწყეს ხატრებმა იმ თავისი გარშემო ყოფის სამყაროს გადმოცემდნენ ისევე, მაგრამ უფრო თავისი დანახული თვალით. და მერე იმპრესიონიზმი საერთოდ გადაერთო იმაზე, რომ თავისი შიდა სამყარო გამოეხატა ხელოვანებს და ამით ძალიან გაიმიჯნა გრაფიკული დიზაინი.
და ხელოვნება, იმიტომ რომ მანამდე შეიძლება პრინციპში ერთი და იგივე რაღაც ფუნქცია შეესრულებინა. მაგალითად მე-20 საუკუნეში 10-იან წლებში მე-20 საუკუნეში გამოჩნდა ესეთი მიმდინარეობა დადაიზმი. საინტერესო ის მიმდინარეობა არის იმითი, რომ ეს აი მისი ნიმუშები იქმნებოდა არა თავიდან ბოლომდე რაღაც ხელოვანი ადამიანი იქნებოდა, არამედ რაღაც სხვა ნიმუშებს იღებდა, სხვა ნიშნებს იღებდა თუ რაღაც ობიექტებს და ამით ერთმანეთს ჩამაგრებდა ამებს და რაღაცებს აკეთებდა, მაგალითად კოლაჟებს. ანუ ეს არ იყო მთლიანად მაგალითად თავი ამ არტისტის დახატული, უკვე არსებული რაღაცები არსებობდა და ამით ერთმანეთს ჩაწებოდა და ახალ რაღაცა ნიმუში ქმნიდა. ეს მაგალითად დუშამპის პისუარი არის, ძალიან ცნობილი და რევოლუციური, ანუ ამითი რაღაც მარშტუშამპმა, რომელიც იყო პრინციპში დადაიზმის, ასე ვთქვათ, ფუძემდებელი, თქვა, რომ ყველაფერი შეიძლება იყოს ხელოვნება საერთოდ და მნიშვნელობა არ აქვს რა არის ეს და ანუ ესეც პისუარი პრინციპში ითვლება, რომ ფუნქციონალური ხელოვნება არის. ასევე დაახლოებით იგივე პერიოდში ევროპის აღმოსავლეთში და კიდევ უფრო აღმოსავლეთში, ძველი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე გამოჩნდა ესეთი მიმდინარეობა, რომელსაც ერქვა კონსტრუქტივიზმი. ერთ-ერთი ამ მიმდინარეობის მონაწილე იყო ელისიცკი, რომელიც იყო არქიტექტორი მაგალითად და მან აიღო და არქიტექტურული პრინციპები გადმოიტანა ხელოვნებაში. და ამითი რაღაც შექმნა პირველი ლეიაუტების მაგალითები, მაგალითად. ანუ ტექსტი უბრალოდ განლაგებული კი არისო, რაღაც გეომეტრიულ წესებს იღებდა და ამითი აგებდა თავის ნიმუშებს. ანუ დღესდღეობით, რა ვიცი, თუ ონომაინ შეგქონიათ შეხება გრაფიკული დიზაინთან, შეიძლება თქვენ შეგინტერესოთ, რომ რაღაცა ეს დიზაინერები ვებისთვის მithumetes მაგალითად, თუ რაღაცა ბადეებს და ჩარჩოებს იყენებენ, რის რაზეც მე აწყობენ დიზაინს. იმიტომ რომ რადგან ეს კომუნიკაციის სფეროა, აუცილებელია რომ ინფორმაცია უნდა იყოს ძალიან კარგად ორგანიზებული. როგორც ნებისმიერ კომუნიკაციის სფეროში, ხო, როცა ერთმანეთთან ვილაპარაკოთ, აუცილებელია რომ ორგანიზებულად ვილაპარაკოთ, რომ კარგად გავაგებინოთ ერთმანეთს რაც. მალევე გამოჩნდა ესეთი სკოლა ბაუჰაუსი გერმანიაში, სადაც ან უნიკალური იყო იმითი, რომ აქ შეისწავლებოდა მხოლოდ ფუნქციონალური ხელოვნება. ანუ რასაც აქამდე ვაპარაკობთ რა, ეს სკამი მაგალითად, შეიძლება თან ლამაზია და ხელოვნების ნიმუშია, მაგრამ ასევე სკამი არის. მაგალითად ეს არქიტექტურ, ანუ არქიტექტურული შენობები, ანუ თან ბრძოლ შენობები. თან არის ფუნქციონალური, იმიტომ რომ ხალხი ცხოვრობს იქ, მუშაობს, რაც აკეთებს, მაგრამ ასევე შეიძლება იყოს ხელოვნება. ასევე შრიფტიც, რომელიც გრაფიკული დიზაინის ნაწილი არის, ასევე პოსტერი. აქ ბაუჰაუსში გამოჩნდა ცალკე სფერო გრაფიკული დიზაინი. ანუ ედვარდ ვიგინსი იყო, ვინც სიტყვა დაამკვიდრა, მაგრამ პირველი ადგილი სადაც შეგესწავლა გრაფიკული დიზაინი იყო ბაუჰაუსი. და მართლა ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო ნიმუშები შექმნეს და რაღაც თანამედროვე ხელოვნებაში და დიზაინში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ამ სკოლამ. ძალიან საინტერესო იყო, თუ რაღაც დრო გექნება, შეგიძლიათ ინტერნეტში კიდე ჩავიშნოთ, უფრო კარგად გამოიკვლიოთ რაღაც. ანუ ეხა ამ ბადეებზე რო ვლაპარაკობთ. მაგალითად ამ მე-20 საუკუნის ცოციან წლებში შანჩი ხოლმა, რომელიც იყო ილუსტრატორი და შრი რომდა რომელიც ქნა შრიფტებს, აღმოაჩინა, просто თვითონ მან არ აღმოაჩინა, მაგრამ დაიწყო იმ აღმოჩენაზე მუშაობა, რომ ძველ ციგნებს ხელით ნაწერდა, მაგალითად პირველ დაბეჭდილ ციგს, იოჰან გუტენბერგის ბიბლიას. ქონდა რაღაცა გეომეტრიული ბადე თუ ჩარჩო, არ ვიცი რა, რაღაც გეომეტრიული წესებით იყო აქ აგებული გამოსახულება და ტექსტი. და კარგად რომ გამოიკვლია, აღმოაჩინა, რომ ეს თვითონ ლეიაუთი, ასე დღეს ამ ლეიაუთს ეძახით, არის ოქროს კვეთის პრინციპზე დაფუძნებული. ანუ ადრე ხა ის რომ მიხვდეთ რა, ანუ ეს არის რეალურად ამის ლეიაუთი, ხო? ანუ როგორც მიხვდეთ, ის ვარდისფერი ხაზები არის ჩარჩო, სადაც უნდა მოიქცეს ტექსტი და ის. ან რადგან ადრე არ არსებობდა მაგალითად სახაზავები, ამიტომ წერტილებს პოულობდნენ ხაზების გადაკვეთით. ანუ ავლებდნენ ხაზებს და გადაკვეთის წერტილებზე პოულობდნენ სადმე როგორ უნდა ყოფილიყო ჩარჩოები. და პროპორციით აღმოჩნდა, რომ ეს იყო თითქმის ზუსტად ოქროს კვეთა არ იყო, მაგრამ დაახლოებით ოქროს კვეთა იყო.
მე როგორც უბრალოდ რაცნაირად ისე მოხდა რომ განვითარდა ეს ვექტორული ტექნოლოგია, რაღაც დიდი ყურადღება დაეთმო მაგალითად იმას რომ ეკონომიური ყოფილიყო ვექტორული პროდუქცია და ფურცალზე რაც შეიძლება ბევრი სიტყვა დატეულიყო და რაღაც ეს თითქოს ეს მიდგომა დაიკარგა. არა და ანუ ეს იდეაში დაიწყო ხელნაწერი ციგნებიდან, იმიტომ რომ ხელით ძალიან რთულია რომ ზუსტად ეს აიღო და წერო, ხო? ამიტომ სჭირდებოდა აუცილებლად რაღაცა აგება რაღაცა თავისი ჩარჩოების, რის მიხედვითაც დახატა. ეს ოქროს კვეთა არ ვიცი გაგიგიათ თუ არა. ას ბევრი თეორიები არსებობს ამასთან დაკავშირებით. ბევრი ამბობს, რომ ეს არის რაღაც იდეალური პროპორცია. ბევრი ამბობს, რომ შეიძლება რაღაცნაირად ჩვენ ბიოლოგიურ ხო, ადამიანის რაღაც ბიოლოგიურ აგებულებასთან თუ აზროვნების აგებულებასთან არის დაკავშირებული და ჩვენთვის ამიტომ არის კომფორტული. ბევრი ამბობს, რომ უბრალოდ ჩვენ იმდენს ვეძებთ ამ ოქროს კვეთებს, რომ ყველაფერში პოულობთ და არის სისულელე, არაფერს არ ნიშნავს. მაგრამ ბევრი კვლევა არსებობს, რომ სადაც ანუ ეს ოქროს კვეთა შეიმჩნევა. აი ხა ამ შემთხვევაში ოქროს კვეთა არის პროპორცია. ანუ მაგალითად ძალიან კარგად ჩანს ეს პირველ iPod-ზე ხო? iPod-ზე ხო? ანუ პროპორციულად ანაწილებს ის, რომ ანუ ცენტრში კი არ გაყოფილი. აქ გაყოფილი და მე ეს უსასრულო ჯდება ერთმანეთს, მე აქ ჯდება, მე აქ ჯდება, მე. ისე კეთდება. აა? და როგორ უნდა გავაკეთოთ, მასია? მასე კეთდება, იგება თუ ეხლა. ხო, ანუ ინტერნეტიდან გადმოწერა შეიძლება რაღაც. ეს მაგალითად ინტერნეტიდან გამოვიწერე და გამოვიწერე. მაგალითად რო გავაკეთებ ბანერებს, ან ჩემი ძირითადი დიზაინია და უშენ გავაკეთო რაღაც ბანერი. და ისა მსგავსი მიდგომა ჩვენც უნდა გავითვალისწინოთ ამას. თუ გინდა შეგიძლიათ გავითვალისწინოთ, აუცილებელი არ არის. აი ანუ ეხლა რომ მორჩა ყველაფერზე ვილაპარაკებ ამაზეც დაკავშირებით და ანუ ყველგან არის თავიდან როცა არის რთული, მაგრამ მე რო ისწავლე ძალიან მარტივი არის დამინჯანა. ანუ აქაც ხედავთ ხო, ამ პარათენონზე როგორ არის ვითომ რაღაც ეს ბოძი არის ამას დამხრული და მე ზედა ნაწილიც ისე არ დამხრული. მე ბუნებაშიც რაღაც იმედებს არის ნაპოლეონის ამბობენ ფოთლებში, ნიჟარებში რაღაც. და მოკლედ, ნუ ესეც უკვე სადაოა რა, ამას ვეძებთ თუ ნამდვილად არის ეს რაღაც იდეალური პროპორცია. მეოცე საუკუნეში, ასევე რაღაც 30-იან წლებში მაგალითად ძალიან განვითარდა იმის გამო რომ ბაუჰაუსი გამოჩნდა და იმის გამო რომ მიდგომა გამოჩნდა ოქროს კვეთის და ეს მაგალითად ჩიხოლდი ამბობდა რომ საერთოდ სხვა უკვე აღარაფერი აღარ უნდა ეძებო, იმიტომ რომ ნაპოვნი არის ოქროს კვეთა რომელიც არის იდეალური და ყველაფერი ამ ოქროს კვეთის მიხედვით უნდა აკეთო. მაგალითად ამ პერიოდში ასევე განვითარდა ჟურნალების ლეიაუთის რაღაც ხელოვნება თუ მიმდინარეობა, რომელიც არის ასევე გრაფიკული დიზაინი. ეს არის მაგალითად ალექსეი ბროდოვიჩის ლეიაუთები, რომელიც იყო ჰარფერს ბაზარის არტ რედაქტორი. ეს არის მაგალითად პოსტერი, რომელიც მან კონკურსისთვის დახატა, სადაც ასევე მონაწილეობას იღებდნენ პიკასო და კიდე ანუ ბევრი ცნობილი მხატვრები. მოკლედ თვითონ გამოიმარჯვა ამ კონკურსში. იყო რაღაცა ღონისძიების პოსტერი, ბალეტის თუ ისე არ მახსოვს ზუსტად. ეხა შეისვენეთ და გავაკეთოთ. ეს გავაკეთოთ. მოკლედ საბოლოო ჯამში მოხდა ისე, რომ მაგალითად გამოჩნდა ესეთი მიმდინარეობა დიზაინის, რომელთაც ერთად შვეიცარელები დაინტერესდნენ, შვეიცარული დიზაინი, რომელიც მაგალითად ბოლომდე დაფუძნებული იყო საერთოდ ამ გეომეტრიულ კანონებზე, ლეიაუთებზე და ბადეებზე და მაგალითად ესეც ძალიან კაი ციგნიარი grid system raster systems, რომელიც დიზაინ იმ პერიოდის საინტერესო დიზაინერმა დაწერეს და იმაზე იყო რომ როგორ უნდა გამოიყენო გრაფიკული ბადეები დიზაინის გასაკეთებლად. ანუ იმდენად რაღაცა ეს იყვნენ მონუსხულები იყვნენ ამ ბადეებით და გეომეტრიული პრინციპებით, რომ ბოლომდე თელი ნამუშევრები დააფუძნეს ამას. მაგალითად ამ პოსტერს საერთოდ არ აქვს არანაირი დიზაინის ელემენტი გარდა ტექსტის, ანუ ხაზები უბრალოდ. და ანუ ყველაფერს რა დააკვირდეთ, არის ძალიან მინიმალისტური, ამ მინიმალისტური ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს და ასევე სუ რაღაცა გეომეტრიული ლოგიკური მომენტები სადაც თამაში არის. ხო, კი, კარგი არის. დღესდღეობით მაგალითად ძირითადად ინტერფეისებში ძირითადად ეს მინიმალისტური დიზაინი არის გავრცელებული. ამას თავისი რაღაც პრაქტიკული ისენიც აქვს.
აი მაგალითად მნიშვნელობები ბოდიში აი იგივე ჰილარი კლინტონზე რო საუბრობთ, მე თავიდან კამპანია რო დაიწყო მაგის ძალიან დამაინტერესა, რატომ გადაწყვიტეს ფერადი ბანერები ტექსტით. და მთავარი რაც იყო, პატრიკი ან ობამას ვინც უკეთებდა, მაგას უკეთებს და აქებდნენ მეგენ ჩამოსვლებდნენ, მქონდა კომუნიკაცია და თავისი კითხვა. რომ რატომ გადაწყვიტეს, ეს არის ყველაზე მარტივი ადრე ხომ ინფოგრაფიკებზე იყვნენ ეგენი კონცენტრირებული მეტწილად ობამას გვერდით ძირითადად ხდებოდა უფრო რთული ბანერები და პასუხი იყო ის რომ მარტივია. აღსაქმელად არის კარგი, არის მარტივი და ყველა აღიქონს კარგად და მართლა გამართლა. ეხლა ნამდვილად კარგი გამოდგა კამპანიას ვაკურდები თვალსვადები და აი ამ ფერადმა ბანერებმა ისე იმუშავა კაფიო მესიჯი, რაღაც ფერადი ბანერი და ასვი სტუდიური ფოტო ვიღაცის რაღაც. მაგრამ მე ისე ობამას კამპანია უფრო მახსოვს ვიდრე ჰილარი. არა, მე დიზაინერი მთვალსაც. დიზაინერ თვალსაც მეც ვამბობ, რომ ეხა ჰილარის მაგერთად არც მახსენდება ისე. ობამასი მაგრამ ახსოვს ეს. ობამას სახეობებს და ანუ with her that no interimas tell you ცნობილი ხალხი და ხალხი ეს როგორ ვარიანტია, იცი? საშინელსა და სულ შორის არჩევანი და გაკეთდა მეტა. ანუ ეგრე გამიგდა. მაგალითად ასევე შვეიცარიაში შეიქმნა Shifty Helvetica 1957 წელს და ანუ ეს შიფტი ითვლება რაც იდეალურ შიფტად, სადაც რაც მინიმალურად ყველა სიმბოლო არის მინიმალურად იდეალურად გადმოცემული. ყველა ასო უფრო სწორედ. და მაგალითად ისე მოხდა, რომ საერთოდ წლების მანძილზე დიზაინის ნიმუშების რაღაც 90%-ში იყენებდნენ ჰელვეტიკას. ხო, ეს ლოგო მაგალითად ყველა არის ჰელვეტიკაც და წერენ. Ну, ზოგი ბოლდი, ხო, ბოლდი იტალიკი რაღაცა სხვადასხვა ვერსიები. ძალიან ეს არის ყველაზე გავლენიანი ყოველშიფტი. დევიანი, სპეი, BMW, ჰარლი დევიდსონ. მე მგონი პანასონიკი ჰელვეტიკა რაც ვარც. ბოლჩი გამაშა სტელია ქაშკა ეგ აღარ არის. არა, აბა, სადა. დოშო გაბა 1-2-3, მესამე ხაში 1-2-3, მეოთხე. აქს და არა, ბოლოდან მესამე ხაში მეოთხე. ბოლოდან მესამე ხაში ბოლოდან მეოთხე. კოლონა თუ აი აქედან მესამე მე მეოთხე. აა 1-2-3. არა, პიქმანდი და ირიდან მესამე. ბოლოდან წამოდი. ბოლოდან წამოდი. შენ იქ თამაში. არა, აი აქედან ესე წამოდი და ქვემოდან ზემოთადი. აი ესანდო ხტები და აქედან ესე ან ნახე. ანუ ეს არის 1 2 3. აი ეს არის 1 2 3. ანუ იქ აქედან ეს არის ანუ 1 2 3. აქედან. აა. მე მაგენიეთ ხო, ჩემი აკეთებს. 1 2 3. ამაზე ამბობ, იმიტომ რომ ამას შევხედე და მეთქი. ხო, ზუსტად დავინახე. მე მგონი თან ხელს აქ რო აკეთებ კომპიუტერი აქეთ ქონდა და აქ თუმცა ეს არის კულათაც. მაგრამ მე რაღაც განსხვავებული ის ყველია, ხო? თითქოს ერთი ფონტით საერთოდ არ გავს, რომ ერთი ფონტია. Ну გავს მამენტ ხსაბო. არ ვიცი, ხო. ანუ ხო, რა თქმა უნდა, ეხა სხვადასხვა ფორმებში რომ მოაქცე. იმიტომ რომ დიდი ოსობით დაწერილას არა, ეგ აგავს იმას. ხო და ანუ საბოლოო ჯამში მოხდა ეს ძალიან დიდი გავლენა მოახდინა დიზაინზე ზოგადად, ძალიან ბევრი დიზაინერები ხმარობდნენ ამ ფონტს. რაღაც თითქოს გადაწყვეტილი იყო, რა, შიფტი ნაპოვნი არის უკვე და რამეს დიზაინს თუ გააკეთებ, შიფტზე აღარ უნდა იფიქრო, ჰელოდიკა თუ უნდა დააწერო. რაღაცა შეშემოდეთ რაღაც და არა იმიტომ, რომ ყველა. ნა, კარგია? მაგრამ მართლა ძალიან მაგარი შიფტია, უბრალოდ მოხდა ის, რომ რეალურად წლების მანძილზე ყველა რო იყენებდა ამ ჰელვეტიკას საბოლოო ჯამში, რაღაც ეს დიზაინის მთავარი ფუნქცია დაიკარგა ცოტა, იმიტომ რომ გრაფიკული დიზაინის ნიმუში უნდა იყოს გამორჩეული. მაგალითად, ჩვენ რო მოგვინდეს გრაფიკული დიზაინის ნამუშევრების მუზეუმში შევლა ან დათვალიერება, ყველაზე მარტივი იქნება შესვლა სუპერმარკეტში, სადაც გარშემო სულ იქნება გამოფენილი გრაფიკული დიზაინის ნიმუშები, რაც ეტიკეტები, პროდუქტები სხვადასხვა. და მან მაგალითად, როდესაც ამდენი პროდუქტი არის და რეალურად გლობალურად წარმოვიდგინოთ, ყველა ბაზარი ძალიან დიდია, ძალიან ბევრი პროდუქტია. პრინციპში თავი არის გამორჩევა. გამორჩევა როგორ ხდება? და ერთმა გავტესტა შემოდი შოკოლადი მომენტი. ჰედბერი. თვალში მოხდა ხო, მარტო ეგ არ არის თვალში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გამორჩეული უნდა იყოს, ხო? ალბათ. ყველა ვარიანტი ბრენდის თავი მიზანი, ანუ თქვენ ვისა მარკეტინგში მუშაობთ, ხო? ხო. თქვენ? თქვენს მარკეტინგ ხო, ანუ ბევრი მარკეტინგი.
ანუ ხო, ანუ ხო, ეგ არის იდეა შუ მარკეტინგის თავად მიზანი, რომ გამოიჩენი კომპანია გამორჩეულიყოს ხუებისგან. გრაფიკული დიზაინი ეხმარება, ანუ მარკეტინგს აქ რაღაცა მესიჯები, რომელიც უნდა გადმოცავს და გრაფიკული დიზაინი ამ კონვერტაციას უკეთებს ამ ვიზუალურ ენაზე. ანუ ის მოხდა, რომ ყველა ამას რო იყერა, რომ მოსაწყენი გახდა. და მაგალითად, რაც 80-იან წლებში გამოჩნდა ესეთ დიზაინერი დევიდ კარსონი, რომელმაც რაღაცა საერთოდ ყველანაირ წესს, არანაირ წესებს არ იყენებდა და რაღაცა აი მაინც ჩანელის რეკლამა და მოდელს თავი აქვს მოჭრილი, ტექსტია მოჭრილი, რაღაც შუაზეა გაჭრილი, კედელზე დაწერილი. ანუ რაც შემოიტანა ემოცია გრაფიკულ დიზაინში, რომ მინდორი პერიოდში შეიძლება მიუღებელი იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში მოხდა ის, რომ ჰელოტიკა შეიძლება არის მართლა ყველაზე მაგარი შეფთვი, მაგრამ მოსაბეზრებელი გახდა სულ ერთი და იგივე რაღაცის კეთ. და ამ დევიდ კარსონმა შემოიტანა ეს რაღაცა ისე. ახალი შრიფტები, აი შრიფტები, რაღაც ლოგო მაქვს ან და შრიფტები, ზოგადად ფორმები, სუქანი. როგორ ადამიანებიც ისა ანუ მაგალითად ახლა ინტერვიუს უსმენდი და თვითონ საინტერესო ადამიანი ახლა დაიდო ვიდეო ცხოვრობს აღარ მახსოვს რომელი ქალაქი არის სადაც ოკეანესთან არის სერფერი არის თვითონ და მას დავანებეო სამსახურსო ან ერთი ვარიანტი იყო რომ კიდე უფრო ბევრი ფული მქმეშოვა ვიცადაც ბევრი ფული მქონდაო ანუ ნაკლები ფული მქონდაო საერთოდ გლობალურ ჯამში მაგრამ მეცხოვრაო ჩემთვისო და არაო რაღაც ქალაქში მუშაობაზე და ანუ ხალხი ამბობდაო რომ მაგალითადო მე ვარ გვეო წესებსო მაგრამ მე მაგალითადო არანაირი წესი არისო არც მისწავლიო პირდაპირ რაღაც ვაკეთებდიო როგორც მომწონდაო და ანუ გამიზნული არ მქონდაო ესო რაღაც წესები დამერღვი ხალხს მოეწონა მაგალითად რაღაც დაახლოებით ესეთივე მიდგომა განავრცო კიდე სტეფან ზაგმეისტერმა რომელიც არის ძალიან საინტერესო დიზაინერი და გიჩო ჩახვიდა თქვენ გვერდზე ეს ხო კარგია ანუ მანაც ხნა ის რომ რეალურად ეს სტერეოტიპები რეკლამის და გრაფიკული დიზაინის სადა დაარღვია მაგალითად ეს არის თავის სარეკლამო სააგენტოს პოსტერი სადაც თვითონ ყველანაირი დამუშავების გარეშე ზის საცვალში და ამასაც ხაზი გაუსვა რა ანუ რაღაც ამიდან წამოვიდა რომ ეს გადაპრიალებული ყველაფერი და არარეალურად იდეალური ყველაფერი მოსაბეზრებელი უფრო კრეატიული მიდგომა გაკეთე ეს პოსტერი მაგალითად ამოაჭრევინა თავის ასისტენტს და გამარჯვა კონკურსში. იყო რაც ფესტივალის, რაც რომელიღაც უნივერსიტეტის დიზაინ ფესტივალის პოსტერი. ესეც რაღაცა, ა? კეთლევა შეზღუდვა არის არა, ბრენბუქი როგორც ასეთი კამპანიების შემთხვევაში შეიძლება რაღაცა ჩაჭტანები ახო რეალურად იმის პარტიაში. ხო და არა, ანუ აი მაგალითად რატო? აი როგეთ რაც, მაგალითად ზაგმეისტერსაც აქვს გაკეთებული რაღაცა BMW-ისთვის. ხო. კონსისტენტურად ასე უბრალოდ ხო აქვს თორე ისე რომ ხო ანუ პრობლემა არის ეგ რომ რეალურად შეხარ დიდი კომპანია და გიწევს ძალიან ბევრ სხვადასხვა დიზაინერთა მუშაობა იმის გამო რომ ეს პროდუქციას ქონდეს საერთო სახე აბსოლუტურად ერთმანეთგან განსხვავებული ადამიანებმა დიზაინერებმა რომელიც ერთმანეთს საერთოდ არ იცნობენ შეიძლება საერთო ხაზი რაღაცა დაიცვას მაგრამ ისე რომ დააკვირდეთ ეს უხეშად რომ დავყოთ ორი ტიპის რეკლამები არსებობს თუ გრაფიკული დიზაინის ნიმუშები, როდესაც ამ კომპანიებს ვსკეთ. ან არის ხოლმე საიმიჯო, ან საინფორმატივო. საიმიჯოზე შეიძლება უბრალოდ ლოგო გესვეს იქ, სადაც უნდა იჯდეს და იყოს ეს 2% თელემის. და დანარჩენი იყოს შერაძგინა. ან შეიძლება პრინციპში ეგეც არ იყოს. ბრენდბუქი უფრო გჭირდება ისეთ მედიუმებს, სადაც ბევრი ინფორმაციაა გამოცემული. ან უბრალოდ რაღაცა მე შეიძლება დავხატე რაღაც სიგიჟე, უბრალოდ ლოგო რო მამასაც იქ ადგილას კონდეს სადაც სხვა პოსტერებს აქვს. და ხანდახან არის რომ ძალიან ბევრი რაღაც უნდა გაითვალოს. დიზაინში ან როგორც მივხვდეთ, რაც გავიარეთ თელი ისტორია გრაფიკულ ინტერფეისამდე ჯერ. და საერთოდ როგორ აღმოჩნდა რომ თავიდან რაღაც წესები ადამიანის რაღაც კოგნიტიური აზროვნების და როგორ იმახსოვრის ინფორმაცია ამის თეორიები. ძალიან ბევრი რაღაც არსებობს, მაგრამ საბოლოო ჯამში როგორც მივხვდით ანუ სულ ხდებოდა ის, რომ ჯერ ერთი რაღაც ხდებოდა, მერე მეორე, მერე ეს იყო და ხანდახან ზოგი ძალიან შედევრი არის შექმნილი, ყველა თეორიის გათვალისწინებული, ზოგი შედევრი არის შექმნილი, რომ არც ერთი თეორია არ იყო გათვალისწინებული. ანუ საბოლოო ჯამში ამით მინდა გითხრათ ის, რომ შეგიძლიათ ბევრი რაღაცა ისწავლოთ გრაფიკულ დიზაინზე, მაგრამ მარტო ის სამწუხაროდ არ, მაინც არ არის ესეთი ზუსტი მეცნიერება, რა, როგორც რაღაც პროგრამირება მაგალითად.
ან სწორია რაღაცა ან არასწორია გრაფიკულ დიზაინში არა რაღაცა სუბტობა რა უცხო ბაი вообще არ დაიცოტეს და ძალიან მაგარი გამოდის. ხო, რა თქმა უნდა, ყველა ხშირად ხდება ეგრე. ანუ ესე იგი, მაინც გამოდის რეალურად ხელოვნებისფერო არ არის. მაგრამ მაინც რაღაცა შემოქმედებით ხედვას მოიცავს. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს განაპირობებს ხოლმე კარგი გრაფიკული დიზაინის ნიმუშის შექმნას. გაიმღვი ვონდა. მე მგონი ყველა საკარასებულს ადამიანს რა კონდეს. მე მგონი ყველაფერი არის ინტერესი. რაღაცით თუ დაინტერესდები და გულით თუ დაიწყებ რაღაცის კეთებას, ყველაფერს გააკეთებ. რავი, აი დარწმუნებული ვარ, რომ ეგრე რასფერს ან მithumedes, რომ მეც მაგალითად ძალიან ბევრ სხვადასხვა სფეროში, ან აი ხელ რაღაცები ჩამოგითვალეთ კიდევ ამითად არ ჩამოგითვალეთ, რომ არ მithქვია, რომ ტედის პროდიუსერი ვარ მაგალითად ედიქს თბილისის რაღაცა ჯიჯი ამ კიდე დევფესტი არის, თქვა გიგია დაკვაწყობთ ხოლმე დევფესტი არის Google Developers Group-ი არის ეგეთ Google-ის ჯგუფი, სხვა ჯგუფი აქვს და მანდ აი ეს GDG აწყობს საქართველოს წარმოდგენა, DevFest-ი არის ეგეთი მაგას, ასევე Google-ის ფესტივალი არის, მანდ მაგის ორგანიზატორია. ნუ საბოლოო ეხლა კარგად ვეძებსა, მაგრამ ბევრი სხვადასხვა ტიპის სამუშაოები მიკეთია, აბსოლუტურად განსხვავებული იდეაში და ანუ ინტერესს თუ გამოიჩენ რაღაცის ყველაფერს გააკეთე და არ გეგონთ იგივე დიზაინი და რაღაც თუ გულით მოგინდათ რაც გაკეთება არ შეგაფერხოთ იმათ რომ რაღაცა არ გამოგდის და ძალიან ცუდი მიდგომაა ჯერესეთი რამის კეთების დროს რომ წინასწარ ხო აღებული გახდა რაღაცა არ გამოგივა ყველაფერი გამოუვა ანუ გამოსვლიათ ადამიანებს ბევრად ნაკლები ცოდით გამოსვლიათ ადამიანებს ბევრად ბევრი ცოდით ჩემზეც ვავი ბევრმა ბევრად მეც ის ბევრი ნაკლები ანუ ესე ვერიტყუ ერ განსაზღვრავს. ანუ ეს პრინციპში დიზაინ სტორია გავიაროთ და მივედით შემდეგ რევოლუციამდე, რაც არის გრაფიკული ინტერფეისი. ანუ მანამდე ხო თქვით რა რაღაც, ერთი რევოლუცია იყო მაგათ შეიძლება ჩაფავო დამწერლობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროდუქცია გამოჩნდა გრაფიკული დიზაინის, რაც ის მასმედიას დამწერლობაში. გამოჩნდა მეორე საბეჭდი პრესი. მეორე და ყველაზე დიდი არის გრაფიკული ინტერფეისი. გრაფიკული ინტერფეისი არის ამ ეკრანი, უხეშად რო ჩავხოთ, რა სისტემა, რომლითაც ჩვენ მართავთ ამა თუ იმ კომპიუტერს, ან მინი კომპიუტერს. ინტეგრაციული ინტერფეისი შეიძლება ქონდეს კომპიუტერს, რაღაც Windows-ი ან iOS, OS X-ი, ან ტელეფონს, iOS, Android-ი. ასევე შეიძლება ქონდეს სარეცხვო მანქანას, მანქანას, რავი, იმას მაცივარს, ყველაფერს შეიძლება რა დაუჭიროთ, როგორც შეიძლება. ანუ გრაფიკული ინტერფეისი რაშველა კომპიუტერის რაღაცას თუ პროცესებს ხსნის ჩვენთვის მარტივად გასაგებ ენას. და ეს არის მაგალითად პირველი გრაფიკული ინტერფეისის მაგალითი. 63 წელს არის შექმნილი ამ სტილუსით მართავდი ამ ინტერფეისს, რაცები შეგვიძლია დაგეხატო. ეს არის ლიზა 2, პირველი კომერციული კომპიუტერი გრაფიკული ინტერფეისის. კომერციულად თუ წარმატებულიც არ იყო პრინციპში ამის გამო გაუშვეს ფიჯობსი. ეფრიდან ანუ ეს მართლაც შეიძლება ჩაითვალოს პირველი წარმატებული გრაფიკული ინტერფეისის მცდელობა. ამ ინტერფეისის დიზაინერი იყო სუზან კარი, რომელმაც მოიგონა ბევრი ისეთი აიკონი, რომელიც დღემდე ჩვეულებრივად გამოიყენება. რაღაც დოკუმენტი მაგალითად მაგის ყუთი. ანუ ამ კოფი ფოტი დისკი ნუ ცოტა ხანში ალბათ აღარ იქნება, იმიტომ რომ ჩემი შვილი ალბათ საერთოდ აღარ მიხვდება რა არის ფოტი დისკი. აი მაგალითად ეს არ მიდის. აი ფოტოშოპი ხო გინახეთ როგორც მოხდა, ყოველს ესე გინახეთ როგორი არის. მაგ ანალიზა აი მაგალითად, ეხლა რა აიღოთ? ეს არის პირველი ინტერფეისი. ანუ ეს არის პირველი სახატავი პროგრამა კომპიუტერის. ლიზა 2 რო გამოვიდა. მოყვა ესეთი პროგრამა Mac Paint. რეალურად რო დავაკვირდეთ, აი აქამდე მაგალითად, ყველა ეს თული ეხაც გამოიყენება Photoshop-ში ზუსტად იგივე ვიზუალური და პალიტრაც რაც ანუ აქ პალიტრა ეს რაღაც ისენი თეთრმელია თეთრი პალიტრა. ანუ ეს ხდება ის ან ცოტა ინტერფეისს მოგიყვებით ხო რა ხა გრაფიკულ დიზაინზე არის ზოგადად შეიძლება ამაზე არ ვიმუშაოთ ერთმანეთთან ერთად.
ანუ ესთან იმის გარდა რომ სინაკარო ახაცო ძალიან საინტერესო ამაზი ინტერფეისის დეტალები დახატა მათ შორის აიკონებიც ასევე იმიტომ რომ დღეს ალბათ ხსენია დროს დიდი ყურადღება ექცევა users experience რაც არის UX ანუ როდესაც დიზაინს აკეთებენ რაღაცა კომპიუტერულ პროდუქტებს ითვალისწინებენ თან მომხმარებლის გამოცდილებასაც, რასაც მიიღებს ამ პროდუქტის მომხმარებელს. ანუ შესაბამისად მაგალითად რაღაც ესეთ ცნება არსებობს, რომ ინტერფეისი და ბევრი ამას ამასო უნდა იყოს ინტუიტიური. რაღაც აპლიკაციას რო გავხსნით, რაღაც უნდა იყოს ინტუიტიურად, უნდა მივხვდეთ რა სადაც. ხო, რა როგორ გავაკეთოთ? მაგრამ სინამდვილეში ინტერფეისი ვერაძროს, ანუ სინამდვილეში ინტერფეისი არ არის ინტუიტიური რაღაცა ადამიანისთვის. იმიტომ რომ მაგალითად ავიღოთ მაუსი. თუ ადამიანს საერთოდ არ არის კომპიუტერი, საერთოდ არ არის მაუსი, რომ დააჭერინო ხო საერთოდ ვერ მიხვდება რა. მაგრამ როგორც კი მოიხმარს რაღაც 20 წუთი და მიხვდება რა არის, იმის მერე ძალიან ადვილი ხდება. ანუ შესაბამისად რა გამოდის რომ ადამიანი როდესაც ინტერფეისთან დაკავშირებს, როდესაც პოულობს ამ გზას და პრინციპში ყველაფერს. ერთხელ გააკეთებს და ამ გზის წარმატებულად რამეს გააკეთებს, მერე ყოველთვის ამ გზას იმეორებს და ეს გზა ამახსოვრდება. შესაბამისად რეალურად გამოდის, რომ ეს UX-ი არის უფრო ამ რაღაცების გამეორება, უკვე არსებული რაღაცა პრინციპების გამეორება. და მაგითი აკეთებ რაღაცა. და ამიტომ თუ დააკვირდებით მაგალითად, თუ რაღაც არსებობს ეს user interface-ში არსებობს რაღაც ფათერნები დიზაინის. და რაღაცა ფათერნია რამოდენიმე. და მაგალითად tab view, რომელიც რაღაც ეს არის tab view. რაღაც wizard-ი არის ისეთი, რომ 1 2 3 4 საფეხურებით გადადიხარ რაღაცა. ზოგადი ინტერფეისი, მე შეგვით ინტერფეისი დეტალებსაც. ამიტომ რაღაც რომ დააკვირდეთ, ყველა ვებგვერდი ისე თუ ასე გავს ერთად, რაღაც search-ში ერთნაირად ერთად გიბას აქვს თავი message-ი ერთად გიბას აქვს. იმიტომ რომ რაღაც ექცევა დიდი ყურადღება ძალოვნებურად რა. ადამიანი რაღაცას რო ეჩვევა, ყოველთვის ურჩევნია რომ იგივენაირად გააკეთოს მე. ხო, იმიტომ რომ ყველა მართლა და ძალიან ლოგიკურია, ყველა აპლიკაციის მოხმარების დროს გვარდა ვიწყებ ახალი მეთოდების სწავლას აპლიკაციის მოხმარებ. ამიტომ მაგალითად ბარემ ამასაც გეტყვით, Android-ს და iOS, Apple-ის აქ თავისი რაღაცა guideline-ები. ანუ ჩვენ მაგალითად ახლა ვისაუბრეთ, რომ წიგნში აუცილებელია რაღაცა layout-ი, ჟურნალში აუცილებელია რაღაცა layout-ი. რაღაცა პოსტერებშიც კი შეიძლება რაღაც გრაფიკული ბადე გააჩნდა, ისე გამოიყენო. ნუ ბერგვერდიან მედიუმებში მითხრათ, საერთოდ წარმოიდგინეთ წიგნი, რომელსაც შლით და ყველა გვერდზე სხვადასხვა შრიფტით წერია და სხვადასხვა ადგილას არის ნუმერაცია და სხვადასხვანაირად წერია სათაური. და ასე შემდეგ, ანუ ძართული იქნება წასაკითხად, ხო? შესაბამისად, იგივე არის შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ტელეფონზე, იმიტომ რომ ტელეფონმა რაღაცა გახდა ჩვენი მაგალითად უნივერსალური წიგნები ფაქტობრივად. რაღაც ვიღებ და აგვა ყველაფერი ინფორმაცია, რაც კი მინდა ყველაფერი ხელის გულზე გვეტევა და შეგვიძლია მივიღოთ. შესაბამისად, რაღაც აპლიკაციები ამ ტელეფონისთვის მაგალითად გააკეთა, ანუ ხომ იჭიროს ვიდეოს უცხოური iPhone-ი. არის Apple-ის და ძალიან კარგად იცოდა Apple-ს, თვითონ გააკეთა ოპერატიული სისტემა, იცის რა კონცეფცია იყო, ამაზე მოარგო ყველაფერს კარგად. მაგრამ Apple-ის გარდა iOS-თვისთვის გააკეთა მილიონობით სხვა კომპანიებმა და დიზაინერებმა და დეველოპერებმა აპლიკაციები. იმის გამო, რომ ეს ერთ ეკოსისტემაში ხდება ყველაფერი და ერთმა მომხმარებელმა ერთ device-ზე სხვადასხვა ტიპის ინტერფეისებთან იმუშაოს, ამიტომ ამის აუცილებლობა პირველმა Apple-მა დაინახა, რომ უნდა არსებობდეს რაღაცა guideline. და ასევე Android-მა ცოტა ხნის წინ გააკეთა material design. ესეთ guideline-ები ინტერფეისს, აი რო აკიხსნათ რა არის. აი, ნიჭებში შე. აი ხა შევიდეთ material design-ში. და გაოცნებით რამდენად დეტალურად არის დიზაინის პროცესი ზოგადად აღწერილი. გააქვთ Android-ები, აქ ვინმეს ისა Lollipop-ი ან Betty რო გეკენოთ? Android-ის ტელეფონი. ანუ ეს material design. მოდი, ეს ცოტა ხო. აი, ცოტა დროკვაკ. ანუ მოკლედ აქ შედიხარ material design-ში, ჯერ ზოგად კონცეფციას შეგვიძლია გაიცნო, რომ აი რასაც იქ საუბრობენ, არის რაღაცა სამგანზომილებიანი სივრცე
ჩტილებით აღნიშნავთ ამ სივრცეში ობიექტების მაღლა და დაბლა მოძრაობას. ამ ობიექტებს არ შეიძლება რომ ქონდეთ სისქე, ჩტილი, ანუ რეალურად მოძრაობენ ეს ობიექტები, არ შეიძლება რომ აჩტილი გაუჩნდეს. აი როგორ შეიძლება ფორმა შეიცვალოს. აი შეიძლება რომ შიგნით გავიდეს რამე. მე კი ხან ხო რა ვიცი შევიდეს და ისე გავიდეს რაღაც. აი შეიძლება რომ ორი ობიექტი ესე გაფრთხილებული იყოს ერთმანეთზე. ესეთი დაწყებული ზოგადი კონცეფციიდან დაწყებული, დამთავრებული მაგალითად ესეთი რაღაცებით. There are no wrong colors. What matters most is how you use them. But with such a broad spectrum to choose from, how do you know which colors will work for you? The Material Design Palette provides a simple, smart approach to building with color. Starting with the primary 500s, it scales from light to dark, offering a variety of carefully chosen values. These color ranges are then applied to different elements in the UI. The 500s are perfect for describing the dominant theme in your product and are great for toolbars. From there, scale up to the 700s for status bars, or down to a 300 for secondary information. Accent colors are brighter and more saturated. They encourage user interaction, giving your UI a subtle but considered color box. They are perfect for highlighting primary action buttons or fabs, standard buttons, switches, sliders, and more. This system for thinking about color is powerful, immersive, and completely adaptable to any application. Whether your brand is poppy and bright or serious and subdued, Material Design makes color work for you. Start building. აი, უყურეთ ეს ნიშნის. ანუ დაიწყეთ რაღაცაა, აი ნახეთ, არის ფერები, აქ ციფრები. ეს არის კოდი ზოგადად, რაც არის ფერის. საიტიზია, ინჩკონ. ხო, ანუ ეს გაიდლაინია. საიტებს უმატებს. არა, მარტო საიტებს, ასევე აპლიკაციებს. Android-ი უფრო აპლიკაციებია ვიდრე საიტები. ან მაგრამ ისე ვებზე შეიძლება ადაპტირება, ესეც გათვალისწინებულია. ეს აკულის მაგალითად iOS უფრო არ არის Human Interface Guideline, რაც Apple-ის არის, ის უფრო არ არის ვებზე ორიენტირებული. ანუ ფერებია ციფრები გაქვს შენ, ხო? ნახეთ ფინქიებული რამოდენიმე ფერი არის. ამ ფერებს მოყვება A ფერები მაგრამ. ეხლა ნახეთ აქ ახსნილი გაქვს, რომ აი მაგალითი სტანდარტული მაგალითი. იღებ 500 რომელიმე ფერის, ეხლა აქ purple არის, მაგრამ შენ შეიძლება რა brown იყოს რა. მერე 700 სირჩევ ამ სექენდარი მეორადი ინფორმაციისთვის, ძირითადი ინფორმაციისთვის რაღაც 800 და აქცენტის ფერი ერთი A green-ი აიღო, მაგრამ შენ შეიძლება სხვა აიღო, red-ი აიღო მაგალითად რა. და მე დაწერებით ახსნილი არის როგორ არის აქცენტი რა რა შემთხვევაში გამოიყენო ფერები როგორ დაალაგო რაღაცეები. ანუ ნახეთ განზო პირდაპირ ეს ფერების პალიტა შეგვიძლია გადმოიწერო მაგალითად. მე მაგალითად კიდე როგორ გააკეთო აიკონები. აქ თავისი გრაფიკული ბადე არის. მოწონო ახსნილი ეძერ კონცეფცია, მე გრაფიკული ბადე მოწოდებული ფორმა როგორ უნდა კონდეს. რაღაც როგორ განავ, როგორ რა კომპონენტებისგან შედგება. ჩტილი როგორ კონდეს, ძირითადი ობიექტი რომელი იყოს, ეს პატარა რაღაცა კლიკები. ზუსტი მონაცემები ამ ყველაფერში შეიძლება იყოს. უკვე ეს დეტალურად არის ყველაფერი რა. და რესურსები აქვს, ლეიაუტებსაც იწერ, ალიტრას ფერების შრიფტებს ყველაფერს რა შეკრული არის. ანუ მაწარმოებლებს იმდენად მნიშვნელოვანი Android-ისთვის, რომ სხვა კომპანიებისგან გაკეთებული აპლიკაციებიც ისევე კარგად მოსახმარი იყოს როგორც თავის. რა, ანუ ძალიან დიდ დროს ხარჯავს ამისთვის, რომ ეს რაც შეკრული ოპერატიული სისტემა ქონდეს. ანუ ის ჩვენ რაში გამოგვეძლება ეხლა? ჩვენ ამას არ შევისწავლეთ, უბრალოდ რადგან დავიწყე დიზაინი, ბოლომდე მივიყვანე და ეს აგიხსენეთ როგორ ხდება ინტერფეისი. ანუ ზოგადად რაში არის? აპლიკაციის გაკეთება Android-ის ეს მაგალითად დიზაინია. აპლიკაციები და ვები ორივესთვის არის კონკრეტული.
ზოგადად ინტერფეისი ესეთი რაღაცაა და საქანდაობის შეგვიდა ყველაფერზე გააკეთო. გათბობის სისტემაზე, სადაც მანქანაზე ეს სარკეა მაგალითად სადაც რაღაც შეიძლება მესიჯი დააიგეთ, რომ მესიჯები მოგივიდეს, ვარცხნილობები მოიზომო, წვერის რაღაცა მოიზომო, როგორ იქნება ტანსაცმელი. მოკლედ ისეთი ადგილი, სადაც საიდან სავარაუდოდ რაღაც გამოხვიდოდით. და ანუ ეს არის